ანსამბლი მოვიდა ჩემთან და მთხოვეს რომ მე დამდგომოდი მათ სამხატრო ხელმძღვანელას სამკურდების ნანი ბრეგვაძის ხმა ამ ჩემ გამოსახულებას. ჩემი შვილები დღემდე ვერ დავაჯერე, რომ ეს მე არ არის. ეგერ ცივად რად მიყურებ მთვარეო ბულოცი გარიბე მზღარები დამავსო ხედავ გულს ლახვარი დამასო ზემი მაინცე გამინადე მთვარეო ამარი დე კაცი ზბოროდვას რავკა ნა მეცერდ კეთილ ცოდვაშ ჩავიდე შემომხედე
არიმ ძვა ცივი ხარ და ხომ ღურებ ვერ აშრო ცერემალი დუბესა განზე გადეკ მოეპარე რუბელსა ღალაც ნუ ჩაიდებ უბესა ცოდვას მაინც მომკითხავს არ დავეძებ ჩემს საგუთარ